საღამოში დობის დღეს 2 მარტია 4 შაბათი მე ლევანი ვარ ბუტკუზი და დღეს უძღები რეალურ სივრცეს დღეს რამდენიმე მნიშვნელოვან თემას შევეხებით კახეთში ერთადერთი ჭალის ტყეა რომელსაც გადარჩენა სჭირდება ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენი სტუმრები უკვე სტუდიაში არიან მაგრამ მათ ბოდიშს მოუხდი და ვთქვა ცოტა ხანი შეიცადონ რადგან გადაცემის დაწყების და დავიწყებთ სხვა მასალით რომელიც 1 საათის წინ აჭარიდან მოგვაწოდეს დღეს ხულოს რაიონის ორი სოფლის მოსახლეობამ ცხალთის ხეობაში აქცია გამართა კინჩაურისა და გურძეულას უკაცრავად ფორმულები ჰიდროელექტროსადგურისთვის განკუთვნილი კაშხლისა და წყლის გვირაბის მშენებლობას აპროტესტებენ. პრობლემა ეხება ხეობის კიდევ ორ სოფელს, ჭერსა და ძმაგულას, რომელთა წარმომადგენლები დღეს აქციაზე არ ყოფილან. მოსახლეობა ამბობს, რომ წყლის გვირაბები, რომლებიც სოფლის ახლოს გაივლის, მეწყრულ პროცესებს ალბათ დააჭკარებს. გარდა ამისა, ისინი ჰესის მშენებლობით გამოწვეულ ეკოლოგიურ პრობლემებზეც საუბრობენ. ცხალთის ხეობის ბინადრები ითხოვნენ კომპენსაციას ბინებით ან ფულადი ანაზღაურების სახით, რაც ბუნებრივია, რომ მათი საცხოვრებელი ადგილიდან სხვაგან გადასახლებას გულისხმობს. ამ მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად ისინი პასუხისმგებელ ორგანოებს 10 დღიან გონივრულობას აძლევენ, ხოლო წინააღმდეგ შემთხვევაში კი სამშენებლო პროცესის ხელის შეშლით იმუქრებიან. ადგილზე ჩვენი რეპორტიორი მაია შავაძე მუშაობდა და ვიდეო მასალას შემოგთავაზეთ, შემდეგ კი საინტერესო კითხვები გვექნება ალბათ. ვირაბი გადის ზემოთ, ზიანს გვაძლევს ჩვენი სოფელი იმ თავიდან წამოსული არის წითელ ზონაში შეტანილი, დღესდღეობით არამი პატრონი არ ყავს, არც ერთი ხელისუფლება, ვინც იყო, ნაციონალები იყო თუ ოცნება იყო, არავის არაფერ არ აკეთებს. მოვა, არაფერი გასაუბრება იქნება, წავა. ჩვენ წაგვერთვა საარსებო საშუალებები, ჩვენ წაგვერთვა ჩვენი წინაპრებისაგან დატოვებული მიწა-წყლის საარსებო საშუალებები, ჩვენ არ დავთმობთ იმას, ამიტომ იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება გაითვალისწინებს და ალბათ ყურად იღებს და ცოტა მაინც შეღავაც გაგვიკეთებს და დაგვაკმაყოფილებს. ამის იმედი მაქვს და გამაჩნია. მოსახლეობა რა თქმა უნდა მიესალმება ამ მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებას, მაგრამ ნებისმიერი პროექტი არ უნდა მოხდეს ხალხის ხარჯზე. ფაქტი ერთი რამ არის, რომ ფაქტიურად მოსახლეობა რჩება არსებობის წყაროს გარეშე. ანუ მე ვგულისხმობ სავარგულებს, საძოვრებს, საყანე ფართობებს, ნუ ეკოლოგიურ ზიანზე უკვე აღარ ვლაპარაკობ. სად წავიდეს? რით ირჩინოს მე ამ ხალხმა თავი? ამიტომ ეს კითხვა აქვს მოსახლეობას ხელისუფლებასთან და იმ კომპანიასთან, რომელიც ახორციელებს ამას. ორივე საკითხი ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობა, როგორც კომპანიას, ისე ხელისუფლებას, იმიტომ რომ ამ ხალხს კითხვაზე პასუხი დღემდე არ აქვს. ჩვენ კითხვებს ახლა პირდაპირ ეთერში აჭარიდან უპასუხებენ ბატონი ტარიელტუსკია, აჭარის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამართლოს გეოლოგიური სამსახურის უფროსი და ქალბატონი იზოლდა სურმანიძე, რომელიც გახლავთ ხულოს მუნიციპალიტეტის გამგებლის წარმომადგენელი ხალხის ადმინისტრაციულ ერთეულში. ქალბატონო იზოლდა, პირველი მინდა რომ თქვენ კითხოთ, თუ გესმით ჩემი და დიდი მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში. ნამდვილად ნესმის საღამომშვიდობისა მადლობთ რომ იღებთ მონაწილეობას ქალბატონო იზოლდა რამდენად ნაცნობი არის თქვენთვის სოფლის მოსახლეობის უკმაყოფილება ნამდვილად ნაცნობი არის მოსახლეობის აზრი იმ თუნდაც იმიტომ რომ 15 დღით ადრე ამ მოსახლეობამ ასეთი პრეტენზიით მოითხოვა ხელისუფლებასთან შეხვედრა და მათ შეხვდა რაიონის გამგებელი ბატონი გესიკ ბაუჩაძე და საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი ჯაბულ-ხოზრევანიძე, რომლებსაც ჰქონდათ შეხვედრა დაახლოებით 2 საათის განმავლობაში და მათ შეცდნენ, რომ ჩამოწერონ რა პრეტენზიები გააჩნდათ ამ მოსახლეობას, რა კითხობდნენ კონკრეტულად და შესაძლებლობის ფარგლებში მაქსიმალურად დაეხმარებოდნენ. გასაგები, ანუ თქვენთვის ცნობილი არის პრობლემა და რამდენი და რომელი სოფლის ოჯახები არიან ამ ეტაპზე დაკმაყოფილებული ან ფულადი კომპენსაციით, ან კიდევ თქვათ ბინით. არის ესეთი პრეცედენტი? ამ ხეობაში მე წერი რომ ჩემოწა 99 წელსში დაზარალდა პრობლემის მოსახლეობა, რომელსაც გარკვეული კომპენსაციური დახმარება გაეწია. მას შემდეგ გარიდა ეს იყო 99 წელსში 26 წელიწადში. ეხლა ინჩაურის მოსახლეობა, რომელიც არის კატეგორიებად არის დაყოფილი მოსახლეობა, შუახევი ეს ის მშენებლობის ხალხის კაშლის მშენებლობასთან დაკავშირებით, ინჩაურის სოფელი არის ნაწილობრივი ზეგავლენის ქვეშ, ის სოფელ ინჩაურის ზურგში გადის გვირაბი, მაგრამ ხელისუფლების ყურადღების გარეშე არ დარჩენილა ეს მოვლენები, მოწეული იყვნენ გეოლოგების სპეციალურად, მათ დაათვალიერეს ყველა კუთხე კუნძული,
თუ რაიმე შეიმჩნევოდა აი ამ გვირაბების აფექტების შედეგად შემოდლობის პერიოდში, ჩვენ ხელმეორედ მოვიწევთ გეოლოგებს იმისათვის, რომ მოხდეს შეფასება, თუ რამ გამოიწვია ეს ყველაფერი. და კიდევ ერთი, ხელისუფლებას 1989 წელში, როცა მეფერი ჩამოწვა და დაიღო მთლიანად დადებულმა მდინარემ ამ სოფლის დაბარგულები, არც მაშინ და არც ახლა არ ტოვებს მოსახლეობას და სოფელს უყურადღებს. არასოდეს მიატოვებს მოსახლეობას განსაცდელში ხელისუფლება. გაუღო მაშინაც საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში კარი და სხვადასხვა სოფლებში და რეგიონში მოხდა ძალიან ბევრი ოჯახის ჩასახლება. თუნდაც აი ამ სოფლიდან ერთი ოჯახი ჩასახლდა კახეთის რეგიონში, გორის რაიონში და სხვადასხვა რეგიონში. დიდი მადლობა, ქალბატონო იზოლდა.